გიორგი ახობაძე არის უკვე გარეთ. გიორგი, აგერ ხედავთ, თქვენ ხედავთ, რომ მას აქ მყოფი ადამიანები უოცავენ. გიორგი, გამარჯობა, ვიცი რომ გიორგი, ვიცი ძალიან მძიმეა, გიოცავ პირველ რიგში. მითხარი თუ ელოდი გადაწყვეტილებას და რა არის თავარი საქმელი დღეს? ჩვენ რა თქმა უნდა მოგასმენინებთ გიორგის კომენტარს. მას შემდეგ რაც გიორგი გითხარი ერთი ორი სიტყვა თუ ელოდი ამ გადაწყვეტილებას და რა არის გზავნილი დღეს? ცოტა ველოდი, მაგრამ მაინც ძალიან გაკვირვებული ვარ. ცოტა შოკში ვარ. მაგრამ გამიხარდა, იმიტომ რომ გონია, რომ 260-ზე დაჭერილ სხვა ბიჭებსაც სავარაუდოდ მალე ვიხილავთ გარეთ. დიდი მადლობა. იმედია. დიდი მადლობა. გიორგი ახობაძეს უსმენდით პირდაპირ ეთერში. მან რამდენიმე წუთის წინ უკვე დატოვა საქალაქო სასამართლოს სხდომათა დარბაზი. მოსამართლე მის უდანაშაუოდ ცნო. თქვენ ხედავთ გიორგის გულშემატკივრებს, რომლებიც უოცავენ მას.